Hovanes Avetara, as a quiet ziggins romelits, ots the Samizelia, sofels or chista pongian episojachina heba. Post always puts Labiani movers clearly mini church or chichas mulit, signis of his reliquia at Kilopribimis Museum is at Wiscata Temas Artan Debian. First, on the surveillance, I want special museum, she and special bureau of Shane had signed the Aramarto Chuena, Chusem Tetrin, tell him something so slow, but now like Gaxnar Shays Libats is his room moving. Purtavinat Purslevis Gadashla and Arsebus Agatse, you know, Apuchev sings. Hovanes Avetara მეათე საუკუნეში 974 წელს საეკლესიო პირს ვინმე ჰოვანეს დაუწერია. აქედან მოდის მისი სახელწოდებაც. ძველი სომხური დამწერლობის გამო წიგნის შინაარსი სოფელში არავინ იცის. Თუმცა მასში გამოყენებული ილუსტრაციების და დაყდის საფუძველზე ფიქრობენ, რომ ჰოვანეს ავეტარა ქრისტეს ცხოვრებას მოგვითხრობს. სოფელში ამბობენ, რომ ამ წიგნის სანახავად წყრუც არაერთი ტურისტი სტუმრობს. Სომხეთიდან, გერმანიიდან, ამერიკიდან, ინგლისიდან თუ მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან ბევრი ტურისტი მოდის. ლოცულობენ, სანთელსანთებენ და წიგნის საკუთარი სურვილების ასრულებას თხოვენ. მათ სჯერათ, რომ სასწაული მოხდება. წიგნის სასწაულმოქმედების ჩვენს სჯერა. Სოფელში ყვებიან, რომ ჰოვანეს ავეტარა 1828 წელს ერზრუმიდან საქართველოში ჩუმად ჩამოუტანიათ. Ამ პერიოდიდან 90-იანი წლების დასასრულამდე წიგნი ოჯახიდან ოჯახში გადადიოდა, რომ მისი ადგილსამყოფელისათვის არავის მიეკვლია. Როგორც მნიშვნელოვანი რა ვიცი, როგორ უფრო სოფლის სიმბოლოთ იქნება დღეს დღეობით ეს წიგნი და დღეიდან დღემდე ინახება სოფელში და სოფლის ყველა მოსახლე, ყველა მაცხოვრებელი დიდი პატივისცემით და დიდი ყურადღებით მოაქცევს ამ წიგნის შესახებ. სოფლის მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს წიგნი. Იმიტომაც ხალხი ჩვენი წინამრებით უარი ამბობს ყველას ვინც მოსული იყვნენ რომ წაიყვანეთ ეს წიგნი აქედან, ეხლა ჩვენ მოსახლეობა წინამდებია არიან რომ ვინმე მოვიდეს და წაიყვანოს ეს სადმე. Ახალციხის სომხური სამოციქულიო ეკლესიების წინამძღვარი იაკობ სააკიანი ამბობს, რომ ჰოვანეს ავეტარა სომხური ეკლესიისათვის რწმენის სიმბოლოა. როდესაც ერზრუმში თურქული მხარე სომხურ კულტურას ანადგურებდა და მოსახლეობას დევნიდა, წიგნი საქართველოში სწორედ მაშინ ჩამოიტანეს. Მისი დამწერლობა უნიკალურია. ჰოვანეს ავენტარა, ჩვენთვის რწმენის, სიძლიერის შენარჩუნების სიმბოლოა და სამშობლოში დაბრუნების იმედს გვაძლევს. მე-19 საუკუნის 30-იან წლებში წიგნის ჩამოტანას უკავშირდება წყრუთში ეთნიკურად სომხების დასახლებაც. Ამჟამად სოფელში 300-ზე მეტი ოჯახია. წყრუთი ახალციხის ქვაბულში ზღვის დონიდან 1130 მეტრზე მდებარეობს და ქალაქიდან 6 კილომეტრითაა დაშორებული.